Tbilisi sakhalako sasamartloshi 2008 წლის 16 აგვისტოს თავდაცვის სამინისტროს ბრიგადის სერჟანტის როინ შავაძის უკანონო დაკავების განზრა ხელობისა და სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტებაზე ბრალდებული მაღალჩინოსნებისა და სპეცდანიშნულების რაზმის თანამშრომლების საქმის პროცესი გაიმართა. Პროკურორებმა დაცვის მხარის ადვოკატების აცილების შუამდგომლობა დააყენეს, რაც მოსამართლემ დააკმაყოფილა. ბექა ბასილაია, შოთა თუთფერიძე და შოთა კახიძე ბრალდებულების ინტერესებს ვეღარ დაიცავენ. ბრალდების ნაწილმა დანაშაული ნაწილობრივ ბრალდებულების ნაწილ მაგდანაშაული ნაწილობრივ აღიარა. Პროკურორის განცხადებით საქმეზე სხვა ბრალდებულების გამოვლენის მიზნით გამოძება ინტენსიურ რეჟიმში გრძელდება. ბელა ზაქაიძე გვერდება საქმის დეტალებით პირდაპირ ეთერში. ბელა გისმენთ. Diac, sora da, iară bai, odgavandel sa samartlozem, tavari tema. Tutmeticlis, șemtec, piruelat, tavdacui sa ministros, seržant, isroin, șavadzis, mkuleloba, samas petrazmel ma iară, iară si isrom mat mokles, tavdacui sa ministros, seržant, mat garda, danesauli iară, dres, gamom ziebel, ma gamom ziebel, sa da, bebian, kicebuleba, bis pasi, picirebas, rogorc, snobilia, tavistroze, orieta, sruacel, sroin, șavadze, da, ნარკოდანაშაულის ბრალდებით და აღნიშნულ გამომძიებელს ედავებოდნენ მტკიცებულებათა ედავებიან მტკიცებულებათა ფალსიფიცირებას, რომელმაც დანაშაული აღიარა. Სულ 4 ბრალდებული აღიარებს დანაშაულს. Მანამდე აღნიშნულმა ბრალდებულებმა დანაშაული აღიარეს ჯერ კიდევ გამოძიების პროცესში, როგორც დღევანდელ სასამართლოს ხდომაზე გაირკვა. Მისცეს გამოძიებას ჩვენებები, სადაც დაასახელეს დავალების გამცემი პირი და მათ დაკონკრეტებული ყავთ, რომ ეს იყო აჭარის კუდის ყოფილი უფროსი თეიმურაზ პატარიძე, რომელმაც მისცა შავაძის ლიკვიდაციის ბრძანება. Საქმეში ფიგურირებს ასევე დათა ახალაია, კუდის მაშინდელი ხელმძღვანელი, როგორც როინ შავაძის პიროვნების შესწავლის გამცემ პირად. Ფიგურირებს საქმეში ასევე მაშინდელი შინაგან საქმეთა მინისტრი ივანე მერაბიშვილი, რომელიც გამოძიებაში, როინ შავაძის საქმეზე მიმდინარე გამოძიებაში დაკითხული წყავს პროკურატურას, თუმცა როგორც პროკურორმა დღეს განაცხადა, ვანო მერაბიშვილის ჩვენება საკმაოდ მწირია და ზედაპირული ძირითადად თანხმობას ან უარყოფას გამოხატავს პროკურატურის შეკითხვების მიმართ. ვანო მერაბიშვილი დღეს ქვეყანაში არ იმყოფება აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით, მას შემდეგ რაც პასუხისგებაში მიეცა 10 ადამიანი, ყოფილი მაღალჩინოსნები და ყოფილი სპეცრაზმელები, ვანო მერაბიშვილმა დატოვა ქვეყანა. Როგორია თქვენი პოზიცია? Ცნობთ თუ არა თავს დამნაშავეთ საქმეში ბრალდებაში? Ცნობთ თავს დამნაშავეთ, კი ბატონო, დაბრძანდით. Როგორია თქვენი პოზიცია? Ცნობთ თუ არა თავს დამნაშავეთ საქმეში ბრალდებაში? Ცნობთ თავს დამნაშავეთ. Ესე იგი, ცნობთ თავს დამნაშავეთ, კი ბატონო. Ბრალდებულების აღიარებითი ჩვენებების შემდეგ დღეს სასამართლოს ხდომაზე პროკურორებმა გიორგი მუჯირმა და ვლადიმერ ვექილიანმა დააყენეს ადვოკატების აცილების შუამდგომლობა. Ეს ადვოკატები არიან ბექა ბასილაია, შოთა თუთბერიძე და კიდევ მესამე ადვოკატი. Მათ განაცხადეს, რომ აღნიშნული ადვოკატები უკვე ინტერესთა კონფლიქტში არიან ბრალდებულებთან, რადგან ისინი იცავდნენ იმ ბრალდებულებს, რომლებმაც დანაშაული აღიარეს და ასევე ბრალდებულების იმ ნაწილს, რომლებიც არ აღიარებენ დანაშაულს. შესაბამისად, სამართლებრივი საფუძველი არ არსებობს, რომ აღნიშნული სამი ადვოკატი იცავდეს რომელიმე ბრალდებულის ინტერესს შავაძის საქმეზე. ეწინააღმდეგებოდნენ საქმეზე ჩამოშორებული ადვოკატები პროკურატურის ამ პოზიციას, თუმცა მათი წინააღმდეგობის მიუხედავად მოსამართლემ მიიღო ადვოკატების, აღნიშნული სამი ადვოკატის ჩამოშორების შუამდგომლობა.
Mat comentarii mediastan gaaketes, rogorc Beka Basilaiam ganetsxada, dakavebidan randomime tvis shemdeg aghiarebiti chvenebebi ukavshirdeba shegavatebis miigebas, radgan braldebulebs 17 tseli emukrebodat da amitom gadaqvites prokuraturastan tanamshomloba komfortis shekmnas ukavshirebs Beka Basilaias aghiarebit chvenebebs da ganmartavs rom manamde aghnishnul braldebulebs tslebis ganmavlobashi araertkhel aqvt micemuli chvenebebi gamoziebis tvis სადაც საპირისპირო სხვებიან და არ აღიარებენ დანაშაულს, რა შეეხება იმ ბრალდებულების პოზიციას, რომლებმაც დანაშაული აღიარეს, განმარტება მათმა ადვოკატებმა გააკეთეს, როგორც ადვოკატმა გიორგი ფოფხაძემ განაცხადა, მისი დაცვის ქვეშ მყოფი წლების განმავლობაში შიშის გამო ვერ აღიარებდა დანაშაულს, ყოფილი მაღალჩინოსნების ეშინოდა, რომლებმაც დავალება მისცეს შავაძის ლიკვიდაციის ადვოკატის განმარტებით სიცრუე იყო მანამდე მიცემული ყველა ის ჩვენება, სადაც სპეცრაზმელი უთითებდა, რომ როინ შავაძეს ჰქონდა იარაღი, რომ პირველად ცეცხლი როინ შავაძემ გაუხსნა პოლიციელებს, სპეცრაზმელებს და რეალურად როინ შავაძეს იარაღი ვერ ექნებოდა, რადგან იგი იყო დაკავებული, ხელბორკილები ჰქონდა მას და სპეცრაზმელების კონტროლის ქვეშ იმყოფებოდა და ასევე მისი დაცვის ქვეშ მყოფმა, როგორც ადვოკატმა განაცხადა, მიუთითა ვინ გასცა დავალება და დავალების გამცემ პირად აჭარის კუდის ყოფილი მაღალჩინოსანი თეიმურაზ პატარიძე დაასახელა. Დღეს თითოეულმა მათგანმა, მათ შორის ვინც პოზიცია შეიცვალა, განაცხადეს, რომ მართალია ბექა ბასილაია, შოთა კახიძე, შოთა თუთბერიძე ჩვენს ინტერესებს აღარ იცავს, მაგრამ ჩვენ არ ვართ წინააღმდეგი, რომ მათ დაიცვან ალი ბალაძის ინტერესი, მირზა კონცელიძის ინტერესი, გიორგი არაბულის ინტერესი, ანუ საქმეში მათი მონაწილეობა ჩვენს ინტერესებს, მიუხედავად ჩვენი პოზიციების ცვლილებისა, არ შელახავს. ამის თქმის შემდეგ სასამართლოს არანაირი საფუძველი ჩვენი აცილების არ გააჩნდა, მაგრამ სასამართლომ დაახმახობილა ბრალდების მხარის მოთხოვნა. პოზიციის შეცვლა, მოტივაცია ამ პოზიციის შეცვლისა, რა თქმა უნდა, არის პირადი შეხავათების მიღება, რა თქმა უნდა, ეგ არის. რაც შეეხება შეცვლილ პოზიციის მიხედვით ისრები, ვისკენ არის მიმართული, მათ შორის ამ საქმეში გამოძიება, პროკურატურა ცდილობს, რომ როგორღაც თუნდაც ირიბი ჩვენებებით, თუნდაც სრულიად არადამაჯერებელი ჩვენებებით, თუნდაც ცრუ ჩვენებებით, ვანო მერაბიშვილის მიმართ ისრების მიმართოს. წარდგენილი ბრალი მათ არის დღეს საქმეში პროკურატურის მიერ წარმოდგენილი, სრულად თავს ცნობს დამნაშავედ. იყო ნაზავი იმ შიშისა, რომელსაც ჰქვია, თავი მაშინდელი ხელისუფლების მიმართ შიში, იგივე პატარიძის მიმართ შიში, ბევრი გარემოება ითამაშა ის, რომ აქამდე არ მოხდა აღრიშვილ ჩვენების მიცემა, როგორც იყო საჭირო. ჩვენ მოვისმინეთ 4 ბრალდებულის პოზიცია წარდგენილ ბრალდებასთან დაკავშირებით, სადაც მათ აღიარეს ჩადენილი დანაშაული, მათ შორის 3 ბრალდებულმა აღიარა კვლელობის ჩადენა. რაც შეეხება ანუ ადვოკატების აცილებას, ეს გახლავთ ან ტექნიკური საკითხი, ან მეორე ხარისხოვანსაც არ დავარქვენთ, მეასე ხარისხოვანი საკითხი, უბრალოდ არის მოცემულობა და კანონის იმპერატიული მოთხოვნა, როდესაც ბრალდებულების ინტერესებს შორის კონფლიქტი არის, ადვოკატი ორივე კონფლიქტის მონაწილე მხარეს წარმოადგენს, ესეთი ადვოკატი აცილებული უნდა იყოს სისხლსამართლის პროცესიდან. ხიძის, თუთბერიძის და ბასილაიას საქმიდან ჩამოშორების შემდგომ 2 ბრალდებული ადვოკატის გარეშე დარჩა. შესაბამისად, სხდომა ვეღარ გაგრძელდებოდა, მოსამართლემ მხოლოდ აღკვეთის ღონისძიება გადასინჯა, პროკურატურა კვლავ პატიმრობის ძალაში დატოვებას ითხოვდა, ადვოკატები გირაოს შეფარდებას, თუმცა ძალაში დარჩა პატიმრობა. დღესვე გაირკვა ისიც, რომ სავალდებულო წესით ერთ-ერთ ძებნილს დაენიშნება ადვოკატი, მეორე ბრალდებულს კი მიეცა შესაძლებლობა, რომ თავად ნახოს პირადი ადვოკატი და აიყვანოს. რაც შეეხება ამ საქმეს, შეგახსენებთ, რომ როინ შავაძე 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ 16 აგვისტოს მოკლეს ქობულეთში, 46 ცეცხლნასროლი დაზიანება ჰქონდა მას მიყენებული. მაშინდელი გამოძიება ავრცელებდა ინფორმაციას, თითქოს როინ შავაძემ შეიარაღებული წინააღმდეგობა გაუწია და პირველად ცეცხლი მან გაუხსნა სამართალდამცველებს, თუმცა ამ საქმეზე სტრასბურგის სასამართლომ იმშელა და სტრასბურგის სასამართლომ არ დაადგინა
რომ პოლიციელებმა პროპორციული ძალა გამოიყენეს ამ საქმეში სტრასბურგის სასამართლომ პოლიციელების წინააღმდეგ მიიღო გადაწყვეტილება და სწორედ ამის შემდეგ გააქტიურდა ამ საქმის გამოძიება თბილისის საქართველოს მთავარ პროკურატურაში, რის შემდეგაც მიეცდნენ პასუხისგებაში 10 ყოფილი მაღალჩინოსანი სპეცრაზმელები გამომძიებელი და კუდის ყოფილი მაღალჩინოსანი. Mulțumesc, Bela Zakaidze.